Καζάκου. Μάρτο, αι μόσμενε πήγω με τις τάρλεπα, τα τσέου σου είπε, άθας, ότχας με πήπα, όχι κάνα τσχάτη, λες άμα σου. Είτσι ρε, γάμο και όχι. Τσάρα σου, και η τσάμοντια, μάρα. Άρα, εσ, νίτα, τα εσ, είσαι τας γάμο και όχι, εγώ, σε όλο σε ασχολούν από τις πάντας μας ιστρομέτα, το σέντεκ, το σμάρτο, να σε όλες ακαρτολογία, ράδια να τσά γιουπίλεο, αμήντα ρούτα μας ακαρτολογίλος, μόνα τσιλό. Μήντα, πυροδρυξή, μιουλότσο, Σρουλιάτ Σακαρτόδος, ρόγω και με ότχο φεστιβάλ τάρτα της ένατσι. Ζαλίαν μνησνολόβανη άρη, πύρουελ ρίξης, ρόμ, τάσα ούρε Σακαρτόδος, μουσικά ούρ σχόλευς, τίτι ραόδενο πα σχόλευς, τα αίματα, σχόλευς πα καλά και επίταν τα σόπλε επίταν, ρόμ λεπίτς τσιάμωτια. Ζαλίαν μνησνολόβανη άρης ρο φεστιβάλι, ούκο ხებულობს მასშტაბებს, რომელიც ვეღარეთევა ერთგვირის ფარგლებში. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო მუნიციპალიტეტს, ბატონ გოჩას აუცილებლად იმისათვის, რომ ყველანაირ პირობას გვიქმნიან იმისათვის, რომ ფესტივალი ჩატარდეს იმ დონეზე, რა დონეს სტუმრებიც ჩამოდიან და ყოველ საღამოს წარდგებიან სენაკელი და სრულიად სამეგრელოს მოსახლეობის წინაშე. წელსტუმრად გვეყოლება ყველასათვის საყვარელი და ცნობილი მუსიკოსები, მომღერლები, ქალბატონი ნანი ბრეგვაძე, ქალბატონი ნინო ფათამაძე, ბატონი დათო გენჯიაშვილი, ჯაზ სექსტეტი ჩამოდის, რომელმაც მთელი მსოფლიო მოიარა, ეს პატარა ბავშვების სექსტეტი არის, რომელიც უკა კარტოზია ხელმძღვანელობს. იქნებიან 2015 და 2016 წლის მსოფლიო კონკურსების ლაურეატები, სტიპენდიანტები, ხელოვნების აკადემიის, რომლებმაც მოიარეს ბევრი ქვეყანა და წარდგებიან დღეს, დღეს კი არა, 24 რიცხვში აქაური მსმენელის წინაშე და მე ვეძებ და იმედია, რომ სენაკი აღმოაჩენს კიდევ ბევრ ძალიან ნიჭიერ ბავშვს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ საღამოობით კონცერტი არის, ხოლო დღის განმავლობაში ჩვენ სხვადასხვა რეგიონებიდან, დასავლეთ საქართველოს, თითქმის ყველა მუსიკალური სკოლის მოზარდ ახალგაზრდებს უსმენთ, არა მარტო კლასიკურ მუსიკაში, არამედ ფოლკლორშიც და სხვადასხვა ესტრადაშიც და სხვადასხვა დარგში.